Приветствую. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ქართველებო. დიდი ხანია არ გვინახავს ერთმანეთი. და მართალი გითხრათ, честно сказать, всё время ყოველთვის ვეძებ თემებს, რომელიც დაგაინტერესებთ. заинтересовать რამე ისეთი, რაც чем-то таким, что ხელს შეუწყობს сделать საქართველოს გახდეს უკეთესი, лучше, მიმზიდველი для ყველა ქართველისთვის. Я точно მე ზუსტად ვიცი, რომ როცა იღვიძებთ, ბევრი თქვენგანი მადლობას უხდის უფალს ახალი დღისთვის. მე გაძლევთ სიტყვას, ამას ვაკეთებ ყოველ დღე და ვლოცულობ ერთი საათის განმავლობაში. მე არ გეტყვით რაზე ვილოცებ. Ну, я не буду ეს рассказывать, о чем молюсь. თითოეული ადამიანის გადასაწყვეტია. Я хочу უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, რომ о том, что в Украине უკრაინაში მე ვიყავი ქვეყნის მესამე პირი. дважды ორჯერ ამირჩიეს კიევის მერად, мэром რომელიც Киева, который მოსახლეობის რაოდენობით в два раза საქართველოს ორჯერ აღემატება. Грузии. Конечно, რა თქმა უნდა, სამწუხაროა, რომ ни один არც მთავრობას და არც დეპუტატებს არც ერთი ჩემი რჩევა არ დაეხმარა. Они им не нужны. მათ ეს არ ჭირდებოდათ. Я не привык говорить რადგან ტყუილის თქმას არ ვარ მიჩვეული. А к тому არ შემიძლია სულ ესაა და გარდა ამისა, 74 წლის ვხდები. И скоро мне და მალე მომიწევს, ადრე თუ გვიან, ღვთის წინაშე წარვდგე და რაღაც ვუთხრა. надо будет что-то говорить. Да, და и что я რა უნდა буду ვუთხრა? говорить, что я брехун? რომ მატყუარა ვარ? Этого от არა, меня уже не ამას ჩემგან აღარავინ მიიღებს. Слава Богу, я მადლობა უფალს, თავისუფალი ადამიანი ვარ. Абсолютно. აბსოლუტურად. ნებისმიერი ავტორიტეტისგან, ნებისმიერი თანამდებობის პირისგან, ნებისმიერისგან. И я хочу, მინდა რომ чтобы все люди в Грузии საქართველოში ყველამ იცოდეს, знали, что я занимаюсь благотворительностью 41 წლიდან ვაკეთებ ქველმოქმედებას. რამდენია ეს? 30 წელზე მეტია. Это сколько получается? უკრაინაში Ну, больше 30 лет. მე В Украине я потратил დავხარჯე თითქმის 40 миллионов долларов. 40 მილიონი დოლარი ძირითადად უსახლკაროების კვებაზე. Необычный. ეს ძალიან უჩვეულო ხალხია და მე მათ არ ვგმობ. უბრალოდ Просто вот поверьте. დამიჯერეთ, მე უფრო ბრძენი ვარ, ვიდრე ბევრი ვინც ცდილობს გააკრიტიკოს რაღაცები. Некоторые, ზოგიერთი ჩემი ქმედება, которые я რასაც ვაკეთებ საქართველოში, да? მაგალითად, Вот, например, беспризорные პოსტსაბჭოთა ქვეყნებში უსახლკაროებზე არავინ ზრუნავს, რადგან კომუნისტებმა ისინი კრიმინალად მიიჩნიეს და ციხეში ჩასვეს. А если я და თუ გაჩვენებთ ვიდეოს ინგლისიდან, სადაც მეფე და დედოფალი ღამით ჩაის სვამენ უსახლკაროებთან ერთად, пьют чай წელიწადში ორჯერ. ночами, обязательно, два раза в году. სოციალური სასადილოები აქვთ. Если вы увидите, какие ზოგიერთ ქვეყანაში კი социальные столовые, სოციალური ბინები. в некоторых странах даже социальные გაგიკვირდებათ. Вас это удивит. მხოლოდ Не надо говорить, ლაპარაკი არ არის საჭირო, ახლა გეტყვით რაღაცას. скажу о чем. იმაზე, რაც о том, что არ вы იცით. знаете. Вот, например, многие მაგალითად, ჩემი ბევრი გამომწერი ახლა მეკითხება ჩემი პოსტების შემდეგ. после постов говорят, а зачем რატომ იმშობიარეს? ეს მაშინ, როცა ვწერთ მრავალშვილიან ოჯახზე, რომლებშიც მშობლები არ მუშაობენ. Ну, скорее всего, конечно, у них есть порог. მათ დიდი ალბათობით მანკიერებები აქვთ. ბევრი სვამს, ბევრი ეწევა. Там делают. არ ვიცი რას აკეთებენ, მაგრამ სამსახური არ არის, განსაკუთრებით მთიან რეგიონებში. Рождение ბავშვის დაბადება დიდი მოვლენაა. это огромное პირველ რიგში событие даже не для, კაცობრიობისთვის, ну, во-первых, для человечества. Во-вторых, для მეორეც ღმერთისთვის. И открою вам და მე გაგიმხელთ საიდუმლოს. Вы практически ძნელად იპოვით მდიდარ ადამიანს, რომლის შვილებმაც человека, მიაღწიონ რაიმეს. дети чего-то достигли. მილიარდერები და მილიონერები, მაგრამ პატიოსნად. Это не так, как в ასე არ არის, როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, სადაც ყველა იპარავს ბიუჯეტიდან. стараются воровать, а то еще ცდილობენ მოიპაროს, თორემ Да. სასამართლოში Они მიჩივლებენ. занимаются честным бизнесом. ისინი პატიოსნიანი ბიზნესით არიან დაკავებულნი. Состояние ეს არის მასკი, რომლის ქონება ტრილიონ დოლარზე მეტია. წარმოიდგენიათ? В несколько раз, რამდენჯერმე 10, 10ჯერ, 20ჯერ, 30 раз больше, 30ჯერ მეტი всей Грузии. მთელი საქართველოს ბიუჯეტზე. Есть еще один, ან არის კიდევ ერთი დიდი ადამიანი, რომელიც который занимался ბინებში доставкой продуктов. პროდუქციის მიტანით იყო დაკავებული. თქვენ μας იცნობთ. Ну, вы знаете, მისი ქონება 300 миллиардов 300 მილიარდ დოლარს შეადგენს. არიან ისეთებიც, რომლებიც ხსნიან სოციალურ პლატფორმებს. პატიოცენი საქმეა. ამაზე სათქმელი არაფერია. ხო, კარგი. უკრაინაში 44 მილიონიან მოსახლეობას შორის ცნობადობის თვალსაზრისით ფაქტობრივად პირველ ადგილზე ვიყავი. უკრაინელების 99% პირადად მიცნობდა. აი როგორ პირადად? საქციელით მიცნობდნენ. ბევრმა ჯერ კიდევ არ იცის, ვინ არის პრემიერ-მინისტრი, მაგალითად. რატომ? იმიტომ რომ გამუდმებით ვატარებდი საჯარო განხილვებს, რასაც ვურჩევ პრემიერ-მინისტრს და ფეხბურთელს, თბილისის მერს. მოვაწყე შეხვედრები მოსახლეობასთან. 10 გოგონას ვსვავდი ტელეფონთან და ვხსნიდი 10 სატელეფონო ხაზს. ჩვენ გვქონდა საკუთარი ტელევიზია. ტელევიზიის მოწვევა ყოველთვის შეიძლებოდა. მაშინ სოციალური ქსელები არ არსებობდა. ვიწვევდით ყველა ოლქის ხელმძღვანელს და ისინი აცნობდნენ მთელ კიევს პრობლემების შესახებ. ოფიციალური პირები აცხადებდნენ თუ რატომ არ აგვარებდნენ სახურავის გაჟონვას, ან თუ ჯანდაცვას ეხებოდა საქმე, საუბრობდნენ მაგალითად იმაზე, რომ ვიღაც ექიმმა ფული აიღო. მაგრამ მაშინ მკურნალობა ვითომ უფასო იყო. მიუხედავად იმისა, რომ არავის არასდროს არავისთვის უმკურნალია უფასოდ. ეს ასეა. არასოდეს უთხრათ მათ, რომ არ უნდა იმშობიარონ. თქვენ ღრმად წდებით. რადგან ყოველი ახალი ქართველი საქართველოსთვის ცხოვრების ახალი შესაძლებლობაა. ეს სხვა ადამიანი იქნება. არჩევნებზე ვერ მოისყიდიან, რადგან ის სოციალურ ქსელებში არის. ყველას ვაძლევთ კომპიუტერებს და ტელეფონებს. კარგი, მათ სამომავლოდ, რა თქმა უნდა, ჩემზე მეცნიერებათა დოქტორზე ბევრად მეტი ეცოდინებათ. და რა თქმა უნდა, მოგიყვებით ისტორიებს სხვადასხვა სამინისტროებიდან, რომ გაიგოთ, სად არის თქვენი ფული და ბევრად უკეთესად იცხოვროთ. Ваши деньги, и чтобы вы могли бы жить намного, намного лучше. Большинство. მოსახლეობის უმრავლესობა. მე არ ვსაუბრობ მათზე, ვინც ფონდს ეხმარება. ღმერთმა დალოცოს ისინი. უფალო, მიაქციე მათ ყურადღება. მე თვითონ ვთხოვ უფალს ყოველ დღე, მომეცი მეტი თანაგრძნობა ადამიანების მიმართ. ეს არ იყო მხოლოდ ის, ვისი სახლიც დაიწვა და მიკავშირდა ფონდში. ღმერთს ვთხოვ, მაგრძნობინოს სიტუაცია. დავინახო. თუნდაც დროებით, როგორ არიან ბავშვები სახურავის გარეშე, როგორ ზინავთ ჭუჭყიან იატაკზე. რომ მეც ვიგრძნო ტკივილი და ვეცადო გადმოვცე ის. ღვთის მიერ საყვარელი ყველა ქართველის მიმართ, რათა მიიღონ მონაწილეობა ამ პრობლემაში. პრობლემა ფული არ არის. მაშინაც კი თუ მხოლოდ ლოცულობთ, თუნდაც ამ ადამიანს მხოლოდ რაიმე სიკეთე უსურვოთ, თქვენ უკვე ახლოს ხართ ღმერთთან. და ღმერთი ისე არაფერს ტოვებს. ადრე თუ გვიან მე ვარ მოწვე იმისა თუ როგორ რეაგირებს ღმერთი თქვენს ქმედებებზე. ასეა საქმეები. ყველა ბოროტმოქმედი საბოლოოდ იმას იღებს, რასაც იმსახურებს. მე ვიცხოვრე სამ პრეზიდენტზე დიდხანს და თითოეულ მათგანს ეგონა, რომ ის სამუდამოდ იყო ამ სამყაროში. ახლა ის თავისთვის მოიპარავს მილიონებს, მილიარდებს და იცხოვრებს მშვენიერი ცხოვრებით კუნძულებზე. არა, ისინი იმალებიან, ვირთხებივით დარბიან მთელ მსოფლიოში, რათა არ დაიჭირონ, მაგრამ მაინც დაიჭერენ. მაგრამ ამაშიც კი არ არის საქმე. ვინ იქნებიან ისინი ისტორიაში? ნაძირალა. ახალი ქვეყნის ყველა ბავშვმა, რომელიც დღეს პოსტკომუნისტურ ქვეყანაშია დაფუძნებული, გაიგებს, რომ იანუკოვიჩმა გააუპატიურა ქალი და იპარავდა ქუდებს და მაინც აირჩიეს პრეზიდენტად. გაიცინებენ? მაგრამ მათ, ვინც იანუკოვიჩის დროს ცხოვრობდა და მე უნდა მემსახურა მის ქვეშ, იციან რა იყო ეს პრობლემა. საქართველოში წამოვედი, თანამდებობა დავტოვე. არ მინდოდა ბანდასთან მუშაობა. სხვათა შორის იანუკოვიჩი ძალიან საინტერესოდ გამოვლინდა. ეს თქვენთვის საინტერესო ამბავი იქნება. ის ციხეში იჯდა და დიდი ხნის განმავლობაში იყო მოსკოვის ერთ-ერთი უდიდესი განგსტერული ჯგუფის გავლენის ქვეშ. Бандитских группировок. პირველად 1996 წელს შევხვდი ვაშინგტონში, როცა კუჩმამ, ის იყო პრეზიდენტი, წამიყვანა მე და ბევრი ბიზნესმენი, რომ გაგვეცნო ამერიკული ბიზნესი. მაშინ კუჩმას გაუჩნდა იდეა, რომ 10% თავისთვის დაეტოვებინა და 90% ხალხისთვის დაეთმო. ბოლოს ყველაფერი პირიქით დამთავრდა. 90 დარჩა მას და მის გარემოცვას, 10 კი ვერც კი მიაღწევდა ხალხამდე. ასე რომ რაღაცნაირად ამ ბანდიტებმა მოისყიდეს. ღმერთმა მაპატიოს თუ რამეს არასწორად ვამბობ. შეიძლება მთლად ასე არ იყო. მაგრამ ის დაიცვა კოსმონავტმა ბერეგოვოიმ. მაშინ მოსკოვში კოსმონავტისთვის უარის თქმა რთული იყო, მინისტრიც კი ვერ ეტყოდა ბანდიტებს უარს. მაშინ რუსეთს ისინი მართავდნენ. და იმან მაშინ რაღაცნაირად მისწერა ცეკას პირველ მდივანს. ასეთი ბიჭი გავიცანი, უნათესაოდ გაიზარდა, ბანდიტებს შეეჯახა. ახლა კი კარგი ბიჭია. და გახდა საავტომობილო საცავის დირექტორი. მაშინ ვაშინგტონში შტაბის უფროსის მოადგილე იყო. არ მინდოდა მასთან შეხვედრა, რადგან ვგრძნობდი. ბოლოს და ბოლოს მშობლების გარეშე გავიზარდე. კარგად მესმის ვინ არის. მაშინ არ მინდოდა, მაგრამ მერე მომიწია. ასე წარიმართა ცხოვრება. მაგრამ გავიქეცი, მე გეტყვით, როგორ მუშაობდა ჩვენი სამინისტრო. სამინისტრო კი არა, ჯანდაცვის სამინისტრო, სხვათა შორის. მე კი, როგორც კიევის მერს, მქონდა უზარმაზარი ჯანდაცვის დეპარტამენტი. მთლიანობაში კიევში დაახლოებით 200,000 ადამიანი იყო ჩემ ქვეშ. ეს მოიცავდა დამლაგებლებსაც. ეს იმაზე მეტია, ვიდრე საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას აქვს. და იყო მთავარი ჯანდაცვის განყოფილება, რომელსაც კაჩუროვა ხელმძღვანელობდა, იყო ასეთი პროფესორი. თუ არა პროფესორი. კარგი, ის იყო სამედიცინო მეცნიერებათა დოქტორი. იანუკოვიჩმა მოიყვანა. მან 2 წელი იმუშავა, შემდეგ კი ციხეში გაგზავნეს. რატომ? ჯერ ერთი, ჯანდაცვის ყველა სამინისტროში, საქართველოს შესახებ არ ვიცი, უნდა გავარკვიო. იყო სისტემა, რომ თუ გამოყოფდნენ და მე და ჯანდაცვის სამინისტრომ გამოვუყავით უზარმაზარი თანხა ჩემი მთავარი დეპარტამენტისთვის. მეტი ვიდრე საქართველოში. და იგი გარშემორტყმული იყო შუამავლებით. შეთანხმებას მიაღწიეს ისრაელში და სხვა ქვეყნებში ყველაზე ცუდ უარეს ექიმებთან, რომლებიც იღებდნენ მინიმალურ თანხას მკურნალობისთვის. და იგი დაუკავშირდა შუამავლებს. შუამავლებმა ამ ექიმებთან ხელშეკრულებები გააფორმეს და ანაზღაურებაც მიიღეს. მაგალითად, სამინისტრო გამოყოფს 100,000 დოლარს, 50,000 კი მიდის ულუფებზე, რადგან ექიმი, რომელიც იხდის, არის ის, ვისაც ასეთი ოპერაცია აქამდე არ გაუკეთებია. ან ერთი, ან ორი, ან სამი. არ არის სასაცილო. ხალხი სასიკვდილოდ გაგზავნეს. და ბევრი დაბრუნდა კუბოებით მკურნალობის ნაცვლად. აბა, რანაირი მკურნალობაა, თუ ოპერაცია რთულია, მაშინ პირველი რაც ექიმს უნდა გითხრა არის, ამ ოპერაციებიდან რამდენი გაქვს გაკეთებული, რამდენი პროცენტი გამოჯანმრთელდა მათგან. აბა ვინ კითხავს? ფულს თუ გადაგიხდის. უკრაინაში თავად სამინისტროს განსხვავებული სისტემა ჰქონდა. იქ მინისტრმა თანაშემწეების მეშვეობით აიღო ფული. ეს ახლა არა. ახლა არ ვიცი რა ხდება უკრაინაში. ამაზე ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ. ეს ცალკე ამბავია. იმედია იქ ასე არ არის. დღეს ომია. რაც სხვათა შორის ძალიან სამწუხაროა. და ამ შუამავლებმა უბრალოდ აიღეს ფული, მაგალითად, მან გამოყო 100,000. თანხა იმ კლინიკაში წავიდა, რომლებთანაც პაციენტმა მკურნალობის ხელშეკრულება ადრე გააფორმა. კლინიკამ კი თანხის ნახევარი მისცა თავის თანაშემწეს. თანაშემწემ კი მინისტრთან მიიტანა. არ ვიცი, ყველაფერი მისცა თუ არა. იქნებ წმინდანი ან. რაღაცას ითვისებდა. მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ადამიანებს უბრალოდ სჯერათ, რომ მათ სწორ ადგილას აგზავნიან. და იქ ისინი ხვდებიან ლამაზ მანქანაში. არასოდეს მჯდარან ასეთ მანქანაში. საავადმყოფოში შესანიშნავად აჭმევენ. თავად შუამავალი მოდის და ის сама посредник приходит и она მსახიობია. ის ეუბნება პაციენტს თუ რამდენად თანაუგრძნობს მას, მაგრამ აქამდე არავის უთქვამს მისთვის კარგი სიტყვა. გარდა მისი შვილებისა თუ ჰყავდა ან ცოლისა. შემდეგ კი ერთ დღეს ციხიდან დამირეკა. არ ვიცი, საიდან ჰქონდა ტელეფონი. პირდაპირ საკნიდან. ბინძურ ტუალეტზე იჯდა. მან მაჩვენა. და ამბობს, კოშმარი, აქ კიდევ 10 პატიმარია. სკამის ქვეშ დამაგდეს პროფესორი მეცნიერებათა დოქტორი სკამზე. დამეხმარეთ, დამეხმარეთ გევედრებით. დამეხმარეთ. კეთილი ადამიანი ვარ. თუნდაც ის ყოფილიყო გასამართლებული ან თუნდაც სიკვდილმისჯილი, ქვეყანაში ვითარება არ შეიძლებოდა და კიევშიც. მე მივწერე წერილი პრეზიდენტს და ის შეიწყალა. აი სულ ესაა. გევედრებით, თუ ცოტათი მაინც პატივს მცემთ. იქნებ სიმართლის თქმისთვის. ტყუილში ვერავინ დამიჯერდა. არც ერთი სიტყვა ტყუილი არ მithქვამს. Ни слова неправды, потому что რადგან მე ვარ პასუხისმგებელი ღმერთის წინაშე. და ვთხოვ მას, რომ მეტი თანაგრძნობა მომცეს. თქვენც გეუბნებით, მეგობრებო, მე განვიცადე ღვთის ზალა ჩემს კანზე, საკუთარ ტყავზე. მან ყველაფერი მომცა. და მხოლოდ იმიტომ, რომ პირველივე დღეებიდან, როგორც კი მილიონები შემოვიდა და საოცარი შესაძლებლობები მომეცა ბიზნესისთვის. Способности к бизнесу. 40 წლის ასაკში. 40 წლამდე კომუნისტი ვიყავი. ეს იყო დრო. ქვეყნის სიდიდით მესამე უნივერსიტეტის პრორექტორი ვიყავი სსრკ-ში. მე კი მაშინ მგონი მხოლოდ 35 წლისა ვიყავი. უნივერსიტეტი 40 წლის ასაკში დავტოვე. მიჭირდა პოზიციის დატოვება, საშინლად მეშინოდა და უკვე 41 წლის ასაკში გავხდი მილიონერი. თითქმის 40 მილიონი დოლარი დავხარჯე უსახლკაროების დასახმარებლად. და ნახეთ, 60 წლის ასაკში გავხდი მილიარდერი. დიახ. და მინდა დაგარწმუნოთ, უბრალო ხალხი, ვინც არ უნდა მისმენდეს, სადაც არ უნდა იყოს, რომელ ქვეყანაშიც არ უნდა ვიყო. ახლა ცოტა მიჭირს ჩემს ქვეყანაში შესვლა, სადაც ავაშენე ევროპაში ყველაზე ლამაზი სახლი, საქართველოში. დიახ. მე ყოველთვის დაგეხმარებით, ყოველთვის. საქართველო ჩემთვის ნომერ პირველია. დღეს ჩვენ უკვე გავხსენით სომხეთის დახმარების შესაძლებლობის გზები. ჩვენც უკვე მათაც ვეხმარებით. მოლდოვა, რუმინეთი, უკრაინა. ზოგადად ჩემი ოცნებაა ვიცხოვრო იმ მომენტამდე, როცა ვეუბნები უფალს: უფალო, მე გავაკეთე ის, რაც ჩემს სულს სურდა. Хотела моя душа. მე გავხსენი ფონდები ყოფილი სსრკ-ს ყველა ქვეყანაში. ყველგან ქაოსია, ყველგან ხალხის უპატივცემულობაა. იქ ისინი არსად არ ითვლებიან ადამიანებად. თუ ხედავთ, რომ ვინმეს პრობლემები აქვს, დაეხმარეთ მას. თუ ოდნავ მაინც იცით, რომ ვინმეს პრობლემები აქვს, მიწერეთ ფონდს. გააკეთეთ ეს, მიწერეთ. ღმერთი შეგიყვარებთ ამის გამო. Бог вас за это полюбит. თქვენ წარმოდგენაც არ გაქვთ, რამდენად ძლიერია ის. ის ყველგანაა. აინშტაინის წერილი იმის შესახებ თუ როგორ წარმოიდგენდა ღმერთს, ახლახან გაიყიდა 3 მილიონ დოლარად. მას კი და მრავალი სხვა დიდი ადამიანი მას ზუსტად ასე წარმოუდგენია. ჯერ კიდევ ვფიქრობ ამაზე. მაგრამ ღმერთთან ახლოს ვარ, რადგან ყოველდღე ვლოცულობ მინიმუმ ერთი საათის განმავლობაში. მან ისაუბრა ღმერთის სულზე. მას სახე არ აქვს. ვერასდროს იპოვით. მან მხოლოდ სინას მთაზე უთხრა მოსეს, მე ვარ შენი ღმერთი და სხვა ღმერთები არასოდეს გეყოლება. მაგრამ მე ვარ ყველგან. ყველგან. მთელ სამყაროში. უსასრულოა. და მისი შესაძლებლობები უსაზღროა. და რა თქმა უნდა, საკუთარი თვალით დავინახე, როგორ სულს მას დაღლითები და რა ხდება მათთან მოგვიანებით. როგორც უკვე ვთქვი, ყველა ეს ადრეული პრეზიდენტი უკრაინაში გარბის, სადაც უნდათ. და ეს ასეა ბევრ სხვა ქვეყანაში. ყველას იგივე ელის ციხე და იმ ადამიანების ზიზღი, რომლებიც თავიანთი ქვეყნის ისტორიაზე გაიზრდებიან. იყავით ბედნიერი და დაიმახსოვრეთ, რომ უფალი თქვენთანაა. და თუ მოგეწონათ ჩემი გამოსვლა, მოიწონეთ და გააზიარეთ. და ასევე არის გარკვეული სახის ზარი. თუმცა არ ვიცი სად არის, მაგრამ სადღაც არის, ჩემთვის ეს დიდი პატივისცემა იქნება. თქვენი ქართველი, ორჯერ არჩეული კიევის მერი, სამჯერ პარლამენტის წევრი, საქართველოს ორდენის მიმღები, რომელმაც ალბათ არანაკლებ მილიონი დოლარი დახარჯა საქართველოში. საუკეთესო საელჩოს დასახმარებლად და კიევის საუკეთესო ადგილას შოთა რუსთაველის ძეგლის ასაგებად. ლეონიდ მიხელიძე ჩერნოვეცკი. მიყვარხართ ყველას, წარმატებებს გისურვებთ.